ყველა სულ გისალმებით, ვაგრძელებთ Resident Evil 7-ის გასვლას და ეს არის მეათე ეპიზოდი და დიდი ალბათობით საფინალო ეპიზოდიც ეს იქნება, რადგანაც წინა ეპიზოდში გავიარეთ ის შესავალი, რომლიდანაც უკვე ნელ-ნელა უახლოვდებით საფინალო ტურს, ესე ვთქვათ. ხო, დაბა რეები გვაქვს აქ. რა დავითრიეთ? მოდი, მეტკიტი გავაკეთოთ ერთი. აი ესე და ორი ძალი მიქნება. ხო, რა ეგ არის? Ich habe mir gar nicht gehört, was ich sagen wollte. Ich habe mir gar nicht gehört, was ich sagen wollte. Ich habe mir gar nicht gehört, was ich sagen wollte. Ich habe mir gar nicht gehört, was ich sagen wollte. Ich habe mir gar nicht Ach, Ragbox, ich meine, der ist es. Schöne Autobahn, Biros, ein Automat, ja, das ist da. Mal gucken, ob es schwierig am Auto wird. Aber Autobahn. Aber ach, Ragbox. Kinder, die Chanta. Es ist Laptop, Roman, das ist in der Episode, Chiga, da wird das Video, da kann ich auch nicht. Er hat Personals. Es gar nicht sicher, aber Hora. Es gar nicht sicher. Kein Mengon ist so. Ach, Mauchit. Zauber, ich habe Magla. ნახვდება რა არის ზემოთ. ზემოთ ამოვედი და აი უნდა ჩავიდეთ ახლა. ოკეი. ეს არის სამართავი ოთახი როგორც ჩანს, ხო? ნახლობით კი. ნახლობით კი არა ეგრე არის. აქედან იმართებოდა როგორც ჩანს ეს გემი. ვაი ეს კომპიუტერი ჯერ კიდე მუშაობს. Kamera ist jetzt salat. Kide ist jetzt salat, aber. Da geht der Mia mal wieder. Ach, mir gönn ich Arvi, Arvi. Ethan. Ey, ist schön, Jani. I hope I make it in time. Romeli Adam Jani, das ist auch jetzt getan, aber ich kann so leicht sagen, ich sehe gar nicht die Leak. Ja, Zeboshi, du hast das schon mal gesagt. Kamera Huti. Sartuli Meore. Es sei dann gar nicht so. Stop it, Evelyn! Schätz bitte, Evelino. Hey, Rogori. Fucking hallucinations. Qualität, was soll sie nachher? Sadari, ich muss gleich mal gucken, was wir jetzt echt schön haben. Gewann hat Guru Trada, Mawasharot es. Dort zu Witz, aber Laferi. Aber ich hier, da mir die Rogori ist, kann ich dir nachher. Ay, Sartuli Meore. Sartuli Meore und der Gewann ist echt schön. Kapitän ist Cesaris es. Kabineti. Ეგეც რუკა, ეგეც რუკა დავითრიეთ. Კაი. ესეც მჭირდება დიდი ალბათობით. ბიჭო ავტომატი. რითი გავაუ ხა ეს? ამითი ნაღდა არ გაიღება, მაგრამ გასაღები სად გავაძრო ხა ამისი? ავტომატი მჭირდება უეჭველი, ძალიან მაგარი იარაღი არის. წინა ეპიზოდში გამოცადე და ვისაც არ გინახავთ წინა ეპიზოდი უყურეთ აუცილებლად, ეს არის მეოთხე სართული, ხო? ეს არის მეოთხე. აი ხომ წრეებს დავდივარ? კი. წრეებს დავდივარ, მაგრამ გამოვასწორებთ აქაც. ტყუები დავითრიე. ტყუებით აი ძალიან უცებე ხა. გავაკეთოთ დამატებით ტყუები ამ პისტოლეტისთვის. Ну, сами мчиди გვექნება რა. Кай. Ну, разве საინტერესო, что здесь отсюбовни, ха, დაგიბრუნდებით. Икамდე გავივლი. Ну, территориясе დაუთვალიერებ. Хо, ехо, кремот чамоведи вообще, воломде кремот да. Эс мотқда. Хо, да онда გამოვიღალო, თქვენ გონი. Ау, вообще вегар ვაღებთ ამას. Ძალიან ცუდი. Მეგონა რომ ამას გამოვიღენებდი. Აი, როგორ მოიქცე ხა? და მოდი ახლა ეს ბატარეა წავიღოთ იმ კარტა, რომელთანაც შეიძლება რომ გამოვიყენოთ რა ეს. აუ, ეს ვინ გაიჩიტა კიდე? ოი, საცმაო ახლა შენ. აი, ეგრე. Was schaut dort? Da, Ragawache. Ragawache, Gartmaschiara war.
რა გაიღო ახლა ამით? მეგონი არც არაფერი არ გაღებულა? მოკლედ, ძალიან ბევრი ვიარე ხო და სულ ბოლოს აღმოვაჩინე რომ თურმე ეს უნდა გამოვიტანოთ აქ. როგორც იქნა იმენა ძლივს. ჩავდით ახლა ქვემოთ. აი ესე. და აბა აქ რა ვშიგეთ. ვიცი ახალი მოსრები გაიჩიტნენ უკვე? ეე, რატო გაცო? არა და აქ ყველა დაუბრიდე ესენი და ну кай, რა გაიწობა ეს რა არის? ეს არ ვიცი. მე კარაფერი არ გვაქვს. ნუ აქ გასაგები, ეხა ბატარეა უნდა ჩავდოთ და რა მოხდება ამ ბატარეის აქ მოტოსების შემდეგ არ ვიცი. ან აქ რა უნდა გავუკეთოთ? არა, кай. ერთი წამით. ხო, ნუ მოკლე ჩავდით ეხა ქვემოთ. აი ესე. ეგ არის. აქ მე რამდენჯერ უნდა დავბრიდო ბიჭო ესენი. ბატარეა სადაც მაქვს ეგეც ვიცი უკვე, მაგრამ აი კიდე ერთხელ დავთვალიერებ ახალობას. იქნება ახალი იარაღები და რაღაცები გამეხსნას. მაგრამ რაღაც არ მგონი. ბატარეა ძგავძრე და ავედით აბას ზემოთ. აჰა. ეს რა არის კიცო? და ეს ხომახე. მოდიება. ეხა რა ხდება? აქ კიდე რაღაც უნდა მოძებნო ამისთვის? ვა. რა უნდა ვიპოვო ეხა ამისთვის? მაგრამ მეორე სართულზე მეგონი ნამყოფი არა ვარ, ხო? მეორეზე გავეძრე ხა მე. აზარი არა, აქ ნამყოფი არა ვარ. აი დანა. აქ ნამყოფი არა ვარ, კაი. ნუ ეს ისინი რა ქვია? გასაგები ისინი საჯანდაბაში მოს არ ვიცი. რამდენი არის ანაცო ესენი? გადი გადით. გადი ძმაო გარეთ, თავი დამონებე. რა დღეშია ეს ნახეთ? გავწიხლე ის გარეთ გავაგდე მოკლედ, მაგრამ მეც მომწევს ახლა გასვლა იმასა. კაი. თუები გავაკეთოთ. აი, ისე დავამზადოთ თუები. მოდიობა. როგორ აწვება იქედან ეს დამბალი ცისა? მოკვდა. მაგარიდან არის იმენა. ძალიან სერიოზულიდანა. აბა, აქ რა გვაქვს? ხო, ეს მე გავაღე მაშინ. როცა სიზმარში თუ რაღაცაში ვიღავი. და ბომბები აფრიკი აქედან მახსოვს. აბა კრიპკუს. ოხ, ბიჭო, ეს მე რამდენი უნდა გამოძურეს აქედან. დავა პისტოლეტი. მოდი აბა. მოგდი რა ძმაო, თავი დამანებე. ბიჭო, რამდენი აოცდინი ჩემი. აღარ მაქვს ვოლა. აი ესე დანით გადავჭრა ჩუაში. აქ შევიდეთ. ნუ აქ იყო ის რაღაც ლორწო თუ რაღაცა, მაშინ აფეთქება რომ მინდოდა წინა ეპიზოდში და უკვე აღარ არის. ნუ სხვა ისეთი არც არაფერი არ არის, ტყვიები ავიღე ხომ მხოლოდ აქედან, ხო? კი. დაი წავედით. გავიდეთ ახლა აქ. ო, ეს კარი უკვე შეიძლება რომ გავაღოთ. აბა კრები მოქს. რაც ნახატებიო? აუ, ეხა ხო არ გადავობთ. ამ ნახატების მიხედვით უნდა გავაღო ეს. ესენი ისე უნდა დავაყენო ეხა რომ ეს გაიღოს. ჩემი. რა მინდოდა ბიჭო რომ ჩავდიოდი. ა ესე უნდა დავაყენო? ერთ სამით. ძონ ესემოთ. ეს იასამის პერი რაც არის მოკლედ, აი ესე. და გაიღო, ოკეი, ეგ არის კენიოსი ორი მონა. აი, აი, აი.
ეს ბოთლები იმენა გამომადგება, ეხლა რასაც გიამარა, ძალიან ბევრი ბოდი ალიდან ჭირდება, ეხლა იქით აქით. აი, რასაც ვქე ძალიან ბევრი მართლა. იმიტომ რომ ყველა საერთოზე არის კონი თითო კარი, რომელთაც უნდა გავიდე რაღაც ახალ ოთახებში და ვიგონო გასაღებები ალბათ. წავედით. ეგეც მესამე სართული, აქ ერთი კარი უნდა გავაღოთ ეხლა და მოვილებთ თავიდან ბოლომდე ამ სართულსაც. სად არის ემონი, სწორად მივიღარ ხო? კი. სწორად მივიღარ და შემდეგ უნდა დავითვიოთ ის რა ქვია, ავტომატ. გასაღებიც ვიპოვნე. აი აქ მოქვს. ხო და დავითრევთ იარაღს. მაგრამ ჯერ გავსად ეს კარი. ბიჭო, რამდენი არიან ესენი? აბა რა გვაქვს აქ? დავა. სად გამოვიდი? ეს არ იღება? აა, ეს არ იღება. სადა ვარ კაცი გამოსული? ეე, ნახეთ სად გავიჩითე. ვა. ბიჭო, ბიჭო, რომ ხლა გემი არის აფეთქებული. სადა ვარ კაცი, ხა მე ვაფშე ეგეც არ ვიცი. ვა. იმენა ყველაფერი დალეცილია. აბა, ამით რა ტყუები გამოეხა, მაინტერესებს. ა, გაძლიერებული ტყუები გაგეთდება ამით, ხო? Ну, давай. მოსულა, გავაკეთოთ. ეხა მოდი ამით ერთი მეტკი გავაკეთოთ კიდე. ა, ისე. ეს კიდე წავიღოთ, ეგ არის. ყველაფერი დაგვეტია ინვენტარში. ე. მოიცა, მოიცა, მოიცა ძმაო. აუ, ის მსუქანი ტიპია, ხა? კი, ეგ არის. ძაროა ძმაო, ვა. დაშვები. როგორ ხარ? ნახეთ რა ხდება. ბიჭო, რა მხელა ეს? გაიძვერა კაცი ესა. არა, ხო სახეს გავხევ, ნახეთ. მე, დამწვა. ჯობია მოდი აქ გავიქცე ხა მე თუ შემოვიდე საკვარემ, აი. თუ კი შემოვა. აუ, არ გამარტყა სოღონდ ისინი რა. რატო არ გუდება ტიპი? ეგ არის, ბიჭო. ასე არ გუდება რა ისა. გავხი იმენა შვაზე არ გუდება კი არა. ნა, ხიამ ვერ გავდივართ. ანუ ეს იყო ტყუების დასახარჯი ტური რა. ცოტათი შემაშინეს ახლა. თამაშის შემქმნელებმა ვითომ შემაშინეს. ეს ავიღოთ ახლა. ეს კი ვიცი სადაც უნდა გავაკეთოთ. ახლა აქეთ მოხსნათ. არც ისე რთული არის რა მოგლეცა თამაშოთ. ეგ არის. ერთი კაბელიც გავაძრეთ. ახლა ლიფტი უნდა ავამუშაოთ, მაგრამ ჯერ ავტომატი უნდა ვისვნო. ავტომატი დავითრიოთ და ისე გავიცელოთ თამაში ვიჭველი. ესეც იარაღი. მოდი ის დავკეტოთ. ხმა გავიგონე ახლა ისინი რომ გაიჭიდნენ, ამიტომ გავაღოთ ახლა რა შეიძლება სწრაფად. იარაღი მოიტა ძმაო. ესე წავიღოთ და დავალოგოთ ახლა. Ну, მე მგონი არაფერი დაალაგება, მეტი ამას არ შეიძლება. ხო რა? კაია ყველაფერი. წავედი ახლა მას სახე უნდა გავხიო, მაგრამ პისტოლეტით. კარი, გააზრე ბიჭო. ოხ, ჩემი რამდენი ტყვია ოცდინე და აღარ არის ტყვიები. სახეს გადაუჭრი იმენა ამას. პისტოლეტიც არ მინდა. ძალიან მაგარი დანა არის ეს. მაგრა დაკლებს რასაც ქვია. კაი, აქ რა გვაქვს ახლა გასაღები? არაფერი. ეხა ჩავედით უბრალოდ ქვემოთ. ყველა კარი ღია ყოფილა აქ, ხო და? სხვა ადგილებში დავხსნათ ახლა კარები. დავა. ჩავიციოთ ერთით დაბლა.
სადა მოყავი ხა თავი სადა ვარ მეორეზე ვარ ხო კაი ჩავედით ხა ბარემ მესამეზე არა ბიჭო აი კაბელი გავაკეთოთ რა მესამეზე ის მესამეზე აი ესე ელიფტი ზემოთ ის აი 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 ხა უკვე შემიძლია რომ ჩავიდე ჩავიდეთ ჩვენს პირველ პერსონაჟთან რა, რომელთან დავიწყეთ თამაში. მაგრამ, კაი, იყოს ესენი. პირველზე ჩავიდეთ. თუ ხო არა, აქ უნდა ჩავიდეთ. აქ ყველგან ვიღავით, მეოთხეზე, მესამეზე, მეორე პირველ, ხო, ნუ ყველგან ვიღავით. ნახვდება რა ხდება მეორეზე. ეს არის სარდაფი. სარდაფი 2. ეს დავარქვათ. ის გელოდებაო. მეველინმა თქვა. აქ კიდე ეს მონსტრები იქნებიან ახლა დიდი ალბათობით, ხო? კი, ერთი ჩამოვარდა მე მგონი. ერთი მე მგონი ჩამოვარდა. ზარი არა. მოდი, რა ძნო? ამდენ ფიეს ვერ დახარ ჯავე ხა მართლა. ეს ერთი დავაგდე, მარა. ძალიან ზედმეტები მოსდი თავად, ნახეთ. აჰა, ჰედშოტი კიდე ერთი. აი სო. დარხეული გაქვს ახლა მაგარი. გავგლიჯე იმენა შუაზე, თუ არა, კი. დავჩეხეთი იმენა. დავი, წავედით. თუები გვაქვს, ჯერჯერობით ბლომად. ამას გავიხსენ ახლა სახეს. ის ცხადია, ბიჭო. ჩემი იმენა რა ჯანზია დები. მაგრად დამაკლეს. აკი ტყვიები, აი ბომბები, ეს ბომბები რაში უნდა გამოვეკნო? გარტყმაში არა ვარ მართლა ოღონდ. დავაი გადავტენოთ ეს პისტოლეტი. გადავირთოთ მეტკიტი. ეგ არის, ჯანზე ვარ, წავედით. ეხლა რას ვაკეთებთ? კიდე ტყვიები დავითრით, ან რამდენი ჩემი? როცა ნახეთ რამდენი მაქვს. 253 მაქვს. ცალკე, ნუ 217 რა ეხლა უკვე. აი, აქედან ძალიან მონსტრები? არა. ხოლოდ ეს. ბიჭო, სამი თვია დავმაძე ჩემი. გადავტენოთ. მოგდა ხო? კი. აი, სულ მისი გამოცალეთ კიდე ერთხელ ტყვიები. მარა არა უშავს. ორი ავტომატი გვაქვს. აუ, ეს რა უბედურებაა. აი, ეს ტიპი ტიპი. აი, ამას სახეს გავუწევ, ხო ძალიან მიცე. ბიჭო, რას არ წევს იმენა? რამდენი უნდა გავარტყა? ჩემი იმენა გადამწვა. საშინელი რაღაცა. ძლივს იმენა. მოგდა ხო? კი. აუ, ბიჭო. ოხ. დავი, ყვავილები გვაქვს, ხო? კი, მცენარეები გვაქვს. ახლა ნახეთ რა ხელა მეთქითი გავაკეთო. ამას გამომდინარე. ეგ არის. სულ რო კვდებოდა სიმენა პერსონაჟი, თავიდან ბოლომდე ავსებს ეს. პისტოლეტის ტყვიები. კიდე. რა თქმა უნდა, ამით დავაყაროთ ეხლა ამათ. ის სამე გაიჩითებიან. აქ რა გვაქვს აბა? ბომბები? რის გამო გავაღებოს და ანტიკური მონეტაო? ჯანდაბად მინდა ანტიკური მონეტა რა ის კიდე. დავა ისიც გავაღოთ ბარემ, ხო? სანუ ეს სხვაგან არ მჭირდებოდეს, ბიჭო, არ დავიღო. მე მგონი არ მჭირდება, ამიტომ ჰა.
Ciao, sapevezzi. Bombebi. Ez bombebi arafra darva gabiciotan. Ez dampali gogo ez sanakhet. Galatz gaketeo. Ai ez tipi. Ჩვენი მთავარი პერსონაჟი რომ ეს დავიწყოთ თამაში. ამის მოკლა მომიწევს ვითომ. Hey. I know. ვიცი. Hey. Argatkeno. What have I could have helped? What do you mean? I'm no killer son. Neither is Marguerite, nor my boy Lucas. ეს ის დაიფიცირებული იყო და მე მგონი გადარჩა, ხა? She did this. What the hell? Manga gitao, Evelina gagitao, sulaferio. She infected us with her gift. Manda gwa impicirao, rogorc sachukris sakhito. I found her. Mogle diskogona unda ipovno, radgan tsis aris gasagebi unda ganadguro da ktkhovrom gaatavisplo chemi ojakhio am tsqeblisgano. Aba ekharavshebi chveni. Am წებოში ვართ ხო? კი. ისევ ჩემს პერსონაჟს დაუბრუნდი ხა? აი ამ წებოში ვარ ხა. როგორ მომიშორო? ხომ გითხარი რომ მას არ ვატკენო? შენ ერთჩემი არ ხარო. ეს როგორ მომიშორო? აი. აშორო გინდას. ეგრე რა. ალა გეც ჩიგარო. დრო არ არისო. ეს აიღეო? ეს არის წამალი მოკლედ რომელიც უნდა გავკეთოთ იმ პატარა გოგონას. ეს რა შევა? აუ გაგიჟდა. ჩემი კაი. გაგიჟდა. მოკალიო, ის პატარა გოგონა მართავს ახლა იმას. ბიჭო, სადა რეალს დანა მინდა? აი აგერ. ეხა მოდი აქ. დაი, ნახოთ ეხა უცია ჯობებს. ოუ, რა დამკრა ჩემი. მაინც მომიწევს ამის მოკლა? აჰა, ეხა მაინც ხოვერ მომაჭრი ხელს. ხელს არ მომაჭრებინებ. აი ესე. ნუ სამწუხარო არის ახლა ამ გოგონას გადაცვალება, რადგანაც უნდა დავარავ. გადავრჩენილიყავით რა მოკლედ. ცოცხლები ყოფილიყავი, დაგვემარცხებინა ის მონსტრიც, მაგრამ არ გამოვიდა რა. ის მართავდა მაინც ამას. მოკალიო. ის ცუკნაო მოკალიო. ასე არა. Why? ჩვენი მთავარი გმირის ქალიშვილი გარდაიცვალა. რა მოხდა ხა ინენდარში? Ну, არაფერი ამის გარდა. წავედით. ეხა იმედია სულთავიდან აღარ მომიწევს კიდე ყველაფრის პონა და რაღაცეები. აქ რა გვაქვს? არაფერიც არ გვაქვს. ის რა არის? ეს ყველაფერი შენი ბრალიო. შენ ისე ცნობა არისო. გამოვედი ხალხო გემიდან. ვა, გემიდან გამოვედი, კაი, ჩავედი ქვემოთ. და ეხა უნდა დავბრუნდე იმ მონსტრის სახლში. მე მგონი, დიდი ალბათობით ეგრეა. ნახეთ როგორი ის არის, როგორი აქ გზა გაკეთებული. აი რომ მგონი არ ვაქ მორჩება ეხა თამაში თქო, არა, კიდე გრძელდება რაღაც ახალი. რაღაც ახალი იჩითება. აუ აქ მონსტრები არ გამოჩნდნენ ეხა. ძალიან კაი თამაშია სათ შორის. არც თუ ისე საშიში და რამდენი თევზი არის აქ ნახეთ. მკვდარი თევზი ნახეთ რამდენია. სავსეა ბიჭო. ისე უნდა გავცუკოთ ალბათ ხო? კი. აი კიბის დახმარებით უნდა ავიდეთ მაღლა და აქ რაღაცა გამომიხდება ეხა ხო? თუ არა.
Давай, я уведу тебя из всех лучей. Мед, где я видел отцем чирдева, я хам певри, я чирдева. Я отцем его вибаме. Сам цирари. А рацери, я Гадмо, ты как-то нахет, чем мирам, дени рацега учите отцем. Если на выходе, где? Антигори монетит. Он сахали яра вида утрие. Ва, магниуми га учите. Кайра, у себя гада ва адгиле бега киде. Автоматит смак сата шорисак. Та дана макс, ахали дана ца макс, ки. Хвала ферия ка макс. Дава эсену да дава лагу. Сау халху, хвала фери дава лагу гуда. Ше гудзиле ца уйде та дава арут имена гау хиот цемаши. Испадара гогуна. Автоматит макс. Автоматик макс, варам ты не ярен, давай. Кау ты сатаба из магниуми пичо рашве паче ми кахья ты. Ха-ха, эрти твит. Саву цмау имена. Ай, сота тхила дарги на игре дзана цехашин. Ха, цан серьезу ли я рабу. Ай, замит. А, есть, все. Ау, киде гайчи, да, хаверти. Ау, твое биагара, макс. Ам, ты не ярунда, дам хаджа. Ау, раз, мир, хавен. Ай, все. Ам, там цулаши, мина гаватара, хам, ты не хане. Ес, флуиди, ау, и вот. Да, и к нам твое биагачи, тот киде, а, кара. Ай, я говорю, солнце. А синга не строит, да, утрие. А идея кибути? Усак вам бевриаца, а у шотка не свис. Сау, Алафери давала, где цауди теха. Сапинало мессия зе. Куэмо чауди варт. Не гумон, зему тауди варт. Чауди варт теха садгот, куэмо цартапши. Да, икуна випоно. Сапинало боссиан тамашис. Ва. Сагун дуртулим зола их няма, нара рацес мова херхеп. Сад га мова дите ай нахет. Цау дите. Ва, ругур яд гили а нахет. Ах рацес эксперименти, о, лечу али дай мисше дегат ка и чит ненес. Мутанте видя рацес. Лечу али игре их на. Ох. Пичо. Ау, чемни. Ам гличат ип мана сацкуя. Абам нахут рогур гаингрева айс кеделиц. Я гаре, кеделиц гаван гриети. Ай, я карапери. Гуира бепси сиару лимитца всеха рогур цхелепта хо. Ну рагац эксперименты шедеги арис могле дес мутанте видео. Колапери да ис когунац. И диалотовит эгрея. Радган цесети адгилеби агмо очини тега чвен. Хо, аба крамус раби икнемене. Дзама интересепс. Исра, рисар, тут я не ци. Машинга не стоит, да, вы третки, где? Швениери. Хо, ай, рогур згит харит. Эксперименты еще деги, ари, се схола феринахит. Ай, из когуна. Да, и киме би рацепс, ай, нахит, чакет или хаут. Рац, амлепс у гетебен. Рац, амлепс, тестиреба са гетебен, ам гогуназе. А ты что ты сем дек карда и цвалау? Ахет. Пичо, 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 ак. Рате мне бегу пила, нахет. Исра. Ак нам не чал. А если на чавак дот, а зарьера, сем дек. Дорога вага, ты хочу. Эшей цовара, вот сейрат, тлияна, нахет. Эгарис, цамали. Шрати ми вигрети. Окей, ровалицу на гауке тот из... Ромарис, ако я. Тут анди гагуна, и мисам, има су на гауке тот. Раму глед, анди гагунас. Эсэ, часа масоре бели адгили. Кай, чао масоре. Да, садго царис из мут анди. Герис.
სადაც არის ახლა დამალული. აა გაჩერდა. იგი ძნობენ გონი რომ მოვდიოდი და აჰა აი აგერ არის. მოკვდიო. აუ ეხა აქ რამდენი მუტანტი იქნება. მოდი ესენ უნდა მოვიშოროთ ახლა უეჭველი. დაველოდები აბა. აა მე მგონი არ იჩიტებიან. აა ინგრევა მგონი ყველაფერი. როგორცაც კი. ინგრევა და მუტანტები ტივსება თან. აი სატანე ხა. რეებს აკეთებენ ესენი ვაფშე. ძალიან ბევრი მუტანტია მართლა. კაი, წავედით. ესენი ვერ შემოჩერებენ ახლა მაინც. ეხა ნახეთ. აა, ერთი აფეთქდა, მაგრამ მეორე კიდე ჯანზი არის. გავიგეცით. ბომბებით უნდა მოგ გავხიე იმენა ტიპები. აა, აფეთქე ისინი ორივე და ახლა წავედით ზემოთ. ძალიან ბევრი დაბრკოლება არის. იმენა სავსე არის მონსტრები თაქაურობა. როგორც დაინგლაიჩი იყო. ფინალს რო გავდივდი, ძალიან ბევრი მონსტრი შემხვდა. ხო და ახაც მსგავსი რაღაცა არის რა მოკლედ. კაი. თეორია არც ისე რთული არის. მაგრამ ახლა რას ვაკეთებთ? აკი არა, მე მგონი მეორე მხარეს უნდა წასულიყავი თუ რა ხდება კეთსა. არა, აქ არა. ვერ გავიგე ახლა. კარი არის აქ რა მევითომ? აი თურმე საფუფლა. გავედით აბა. ბიჭო, რა ვერ მივახციე ამ გოგონამდე ჩემი. დავიტანჯე. აუ, რამდენი რაღაცაა ვიღე ხა აზერზე ხა ართიმენა. მოდი ეს გადავაგდოთ. და სანაცვლოდ ეს ავიღოთ. რუ გადავითრიეთ, ჩავმახსოვროთ რა თქმა უნდა აქიდან. ეგ არის, მე მგონი მივახციეთ ფინალამდე. ანგრიე ეგრე. სო. ეს ბებოსკამი არ არის? ეს კიდე იმ პატარა გოგონას ის რა ქვია. სათამაშო? თუ გავს მაგრად. გოგონას. ე. გაქრავ, კარი გაქრავ. აა გამახსენდა ეხა? თამაში რო დავიწყეთ? იმ პირველ იმას ეპიზოდს ვიხსენებთ. E001. ეს არის კოდი რაღაცა. აზარი არა. წავედით. ეს რატომ მიჭიროს ხელში? მაგაც სერია რაღი დავიჭიროთ. სადა ხარ აბა ბებო? ბებო შეგაიგზურა სად არის? აი როგორ ჩამარჯა მაშინ დანანახეთ. ნაის გოგონაც. This is your fault. Why am I saying? ეს არის შენი შეცდომა. It's okay. It's me. ყველაფერი კარგად არის, ეს მე ვარო. აი როგორ მართავდა ეს ამილეში. მოკალიო ისო. და როგორ გადაიქცა უცებ, მოსრად ნახეთ. ის ამ დროის განმავლობაში აქ იყო ნახეთ. გინდა ჩემ მამიკო იყო? It's mommy's turn to kill you. ეხა დედიგოს ჯერი არის რომ შენ მოკლასო. აუ, კიდე ჰალუცინაციაში ვარ. აი რა. სად არის აბა? უნდა მოკლა რა მოკლედ ეს. თავს არ მანებს. იშველდეო. სად ახარ აბა? აქ უნდა გავიდეთ? არა. აх, ჩემი, რა ხლატური აღმოჩნდა ეს საფინალო ნახეთ უბრალოდ. ითენ მიშველეო. სად არის მონსტრი? არ ჩანს. აქ ვერ გავდივართ. აქეც ვერ გავდივართ. ე. საიდან გაიძრო ეს ნახეთ კлауს? აა მე ვერაფერს ვერ უშები. მარა არ მოკლდება არაფერი და ჰალუცინაცია არის უბრალოდ. სად არის ახლა მაინც? What the fuck are you? სად ხარო? აქ ხო არა. არა, აქ ვერავდივართ. აი, აგერ არის.
ერთ-ერთი ჩვენთაგანი უნდა იყოო. გავთამაშობა. ეგ მომაშორეო. ბიჭო. თავიდა მანე ვერა ძმაო. არა ხარ შენ ნამდვილი. მიგონდეს ნორმალური. არ გესმისო. კაი, ხა გავშვით. ბიჭო, რამდენი ტყვია მაქვს ნახე. ეს სათამაშო გაიზარდა. რა მაგარი სათამაშო ნახეთ. სად არის ბიჭო ეს? მე და თავი მატკინეს უკვე. ეგ არის, ფინალი დაიწყო. ფინალი დაიწყო. მომშორდიო რა მოგდეთ მაგრამ. შენ ამას ვერ მოგშორდებით ვერანაირად და ძალიან ბევრს მაგლებს რაღაცა. სხვანაირად უნდა ვებრძოლოთ. ვაა. ვაიმე, მარტო დამდავეო. ვაიმე. ბიჭო, რამდენჯერ გამარტყა ეს ქარიშხალია თუ რაღაცა. მოკლედ ესე არ უნდა ვიბრძოლო. გადავისხათ ეს, წავალე. წავედით. ინგონი აქ უნდა გავიაროთ. დიდი ალბათობით კი. მარა არიღება ეს და. მარა ძმაო ეს არიღება. რა გავაკეთო? ზემოთ არ არის შესასვლელი. ვაიმე. აი მაინც დავიჭირე. გაუგეთეთ ანტიდოტი. და რა მოხდა ეხა? ბებო გაიჩითა. ბიჭო, გოგონა კი არა. ეს ბებო შეფჩა ხელში. და ეხა მონსტრად გადაიქცევ ეს და უნდა მოკლა მენგონი ესეც. გადაიქცეს, არანაირი პრობლემა არა მოქვს. გადაიქცეს, იმენა სახეს ავახეო. როცა გამოჩნდეს. მარა როგორი იქნება ნედა ეგა საინტერესო ხა. ვაიმე. ჰოლი შიტ. რა არის ბიჭო ეს რა უბედურება. აუ, რამდენი ტყვია მაქვს მე კიდე? საღოლი მენა. აჰა, შევწვათ. ა მიახლოვდება, ხო? და არ უნდა მოუშა, მე მგონი ახლოს. აუ, შემი. ვაიმე. აა. ახლოს არ უნდა მოუშო, სულ გასაგებია უკვე, რაც უნდა გავაკეთო. რას გავდა, ბიჭო? აი მირჩენოდა რომ ეს პატარა გოგონა ყოფილიყო მართლა და გადავარჩენდით და რაღაცა, მაგრამ ეს ბებოს გადარჩენა იმენა აღარ მინდა უკვე. ისეთ საშინ. ეე, რა მოხდა? პროსტა ბომბები დავალაგე და კიდე მომკლა? პროსტა აი ბომბები დავალაგე, ავაფეთქე და მე მგონი კიდე წავაგე თუ რა მოხდა. არა ბიჭო, მოუგე. მოუგე ხო? არა, კიდე ცოცხალია. ეს რა არის? ბებო შეგაიძვერა შენა. როცა ფელზე რატო ვერ დგები, ეგ ვერ გავიგე. ოხ ჩემი. აი ხა მომკლავს. მიმათრევს. პოლიციელები არ მეხმარებიან. კიდე მომკლა. ჩემი. არა. არხეული მაქვს. ჩამომაგდო. რა უცნაური ის არის, რა ქვია, ფინალი ვერ გავიგე, უნდა მომკლას თუ გადავრჩები თუ რა იქნება, ვერ გავიგე მართლა. აი ეჩვი საერთოდ აღარა მაქვს. მოიტა, ვაი არაღი. ამით უნდა გადავრჩინო თავი როგორ ჩანს. შენი დრო დასრულდაო. აბა, თავი გამოყავი.
აი ესე. ესეც ასე. მესამე, მეოთხე. აუ, რა იარაღია, ბიჭო. ძალიან მაგარი იარაღია. ოკალი? კი. მოვკალი. მოვუგე. ეს იარაღია, მე ის გამოლობაში სადიყო. გავიმარჯვე. 40 წუთი გაგვიძელდა ეს საფინალო ეპიზოდი ჩემი. საღოლი ვენა. მოკლედ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით უკვე. მე მგონი საბოლოო ჯამში კარგი ეპიზოდები გამოვიდა, თანაც ძალიან უცებდა ხოლმე 10 ეპიზოდი ესეთ თამაშისთვის, რა ვიცი. მე მგონი მართლა ძალიან ცოტა არის. შეიძლებოდა უფრო მეტიც დაგჭირვებოდა, მაგრამ მაინც მოახერხეთ და ესე უცებ დავხურეთ ეს თამაშიც, იმედი მას რომ მოგიწონათ მთელი ამ დროის განმავლობაში ეს ეპიზოდები და თუ ერთხელ მაინც აგილაიქებიათ ამ თამაშის ერთი ეპიზოდი მაინც მოიწონეთ აუცილებლად, გამოიწერეთ ჩემი არქივისაც არ გუთ გამწერილი და დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით. ეხა კი უყუროთ, მოდი როგორ დასრულდება და ამი გონი დასრულდა. იმგონი დასრულდა? კი, არა. ვერტ ფრენში ვარ და აქედან უნდა ჩამოვარდე ალბათ ეხა. ნაის. თავის ქალიში თუ ბიჭო, არა, ჰაზბენდო იძახის და ქმარი არის მაო ეს ჩვენი თავარი. გმირი რა ამ გოგონასი. ჰაზბენდ არის ქმარი ეხა, ვერანაირ უნდა დამაჯერებს რომ ქალიშვილია ეს ამისი. მაშინ ჰაზბენდს რადო ეძახის? ბაი. ჰაზბენდ არის მეუღლე ინგლისურად და რა ქალიშვილი, რის ქალიშვილი. ხო. დავასრულეთ როგორ ჩანს. They say that when one door closes, another opens. Well, a door closed tonight. კარი დაიხურა ამაღამა. But not just for. დასრულდა ხო? კი, როგორც იქნა დავასრულეთ. მოკლედ, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე. შეგვხვდებით მორიგი ახალი თამაშით, რომელსაც დავიწყებთ სულ მალე. ამიტომ არ გამოდოთ სიახლეები.